ილია ჭავჭავაძე, ელეგია. მკრთალი ნათელი სავსე მთვარისა, მშობელს ქვეყანას ზედ მოჰფენოდა და თეთრი ზოლი შორის მთებისა ლაჟვარდ სივრცეში დაინთქმებოდა. არსაიდამ ხმა, არსით ძახილი. შობილი შობილს არრას მეტყოდა, ზოგჯერ-კი ტანჯვით ამოძახილი ქართვლის ძილშია კვნესა ისმოდა. ვიდე გმარტოკა, და მთების ჩრდილი კვლავ ჩემ ქვეყნის ძილს იალერსება. ოჰ, ღმერთო ჩემო, სულ ძილი, ძილი, როსხა გვეღირსოს ჩვენ გაღვიძება.